Media gigant Netflix tan morigebit legendaruli kartveli mochadrake Nona Gaprindashvili da misi yuristebi kmaqopili arian. Namis shesakheb mat dges gamartul preskonferentsiaze ganatskhades. Rogorc kompaniya BLB's martvelma partnyorma Kaxa Sharabidzem ganatskhada matvis morigebis pirobebi misaghebi aghmochnda. Misi ganmartebit morigeba Amerikis Sheertsebul Shtatebshi mimdinare sasamartlo protsesze mosamartlem shestavazat da sakmeshi tsnobili amerikeli media Bob Kaiseri ჩაერთო. Დღეს გახდა ცნობილი, რომ Netflix-ი დათანხმდა ქართველი მოჭადრაკის ნონა გაფრინდაშვილის სარჩელის მორიგებას. მისი მტკიცებით ფილმ ლაზიერის გამბიჯი ცილი დასწამეს, რომ მას კაცებთან არასდროს უთამაშია. ნონა გაფრინდაშვილი კომპენსაციის სახით $5 მილიონს ითხოვდა. მორიგების ფინანსური დეტალები კი არ ხმაურდება. მორიგების მოლაპარაკებების ინიციატივა წამოვიდა სასამართლოდან. Ამერიკის სასამართლო საპელაციო გამოიჩინეს ინიციატივა. სასამართლომ დანიშნა, აირჩია, შემოგთავაზა მედიატორი ავტორიტეტული და სწორედ მისი მეშვეობით განხორციელდა მედიაციის პროცესი, რაც დასრულდა შეთანხმების მიღწევით და გაფორმებით Netflix-თან და ძალიან მოკლედ შევაჯამებდი, რომ ეს არის მე ვიტყოდი ძალიან ასე ვთქვათ ლამაზი მაგალითი, როდესაც ბრძოლის ჟინი, ბრძოლის უნარი, სიმართლე არ იკარგება და ჩვენ ვიტყოდით, რომ ეს არის ქართული ლეგენდის ლეგენდარული პარტია, რომელიც მან კიდევ ერთხელ მოიგო და ეს არის კიდევ ერთხელ მაგალითი, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ვინ რა თქვა, რომელმა მხარემ, ემოცია როგორ გამოხატა, რა პრეტენზია ჰქონდა, რა მოთხოვნა, რა მოეწონა, რა არ მოეწონა, ეს ყველაფერი არის მკაცრად კონფიდენციალური და აქ ახალი არაფერი არ არის. მედიაციის არსი არის სწორედ ეს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ შედეგით კმაყოფილები ვართ. ყველა თვალსაზრისით სწრაფი და ეფექტური მართაჯული შედეგი მივიღეთ. შედეგით კლიენტი ჩვენი კმაყოფილია, ეს არის მთავარი ამოცანა.